მოგესალმებით. მოკლედ დღეს არის BMW-ს ფესტივალი და წელს შემოპარვა აღარ მოგვიწია. შარშან სუპრით ვიყავით შემოპარულები, თუმცა წელს თქვენს რომ სუპრებსაც დაუშვებთო ჯანდაბასო, მაგრამ დაკვედრებული არ გვინდოდა და M4-ით მოვედით. M4 ხშირად არ გამომყავს ხოლმე. 1-2 ვიდეო იყო, ნუ ჩამოსვლის და მერე ერთი გავლის ვიდეო იყო. პრინციპში სხვა მეტი არც არაფერი. იმიტომ რომ ვყიდით, მაგრამ ცოტა ხანიც დაველოდებით და თუ არ გაიყიდა რაღაც გეგმებიც გვაქვს და ვნახოთ უახლოეს ერთ თვეში რა მოხდება. ეხლა დღეს რა ხდებოდა? დიღმიდან წამოვიდა კოლონა, ნუ წინ ემები დგას სულ. უკან უკვე ჩვეულებრივი მანქანები, აქეთ VIP პარკინგია, განსხვავებული ემებია. შემდეგ უკვე ყველა BMW დაარტყავს ერთ საპატიო წრეს და მერე გადავინაცვლოთ ქვემოთ, სადაც იქნება დრიფტი, ჯიმხანის დრიფტი, არა პროფესიონალებისა და არა გიდრორუჩნიკებით და რაღაცეებით. ნუ შეიძლება ბევრს ეყენოს, მაგრამ ჩვეულებრივ ტიპებსაც შეუძლიათ რომ მიიღონ მონაწილეობა, მთავარია მანქანა იყოს უკანა წამყვანი რა. ან თუ M4-ით გამოხვალ, ხიდი გაუთიშო. ან F90-ით, ან X3-ით. და შემდეგ იქნება დრიფტი, მერე იქნება საუკეთესო BMW ვიზუალურად. ჩვენ არ ვიღებთ მონაწილეობას, კანტი გვაკლია ერთი და ვერსად ვერ ვიშოვეთ და ვერ ვიყიდეთ, იმიტომ რომ კარბონის კრიშიანი ვერ ვნახეთ დაშლილი. იყო ჩვეულებრივი G22 და რაღაცები არ ემთხვეოდა. ხო, საპატიო წრეზე ბევრი გართობა იქნება, იმიტომ რომ აქ პატრული აღარ არის, მთელი გზა კოლონა დაგვდევდა და ვერ გადავიღეთ კოლონა, იმიტომ რომ ალექსა თავის BMW-ით მოვიდა, უკვე BMW-ში ნიკია და ორი BMW ყავს. დაგასპოილერეთ. და რა ვიცი, კიდე რეები იქნება, მოდი ჩემთან, მოდი. ეს არის BMW-ს მედია. აი ლაივებში როა ხოლმე BMW-ს და 2 მილიონი ლაიქები როა ხოლმე, ამ კაცის გადაღებულია. მოკლედ, მსვლელობა იყო, საპატიო წრეა. კი ბატონო. დრიფტია, მერე ყველაზე ლამაზი BMW-ია და მერე მის BMW-ია. კი ბატონო, ყველაფერი სწორედ ჩამოთვალე. ჩატარდება პადოკზე, იქ გვექნება. აი ეს დრიფტერის მოვიდა, წინა ვიდეოშიც რო იყო. არ ხარ ემით? არა ძმა, ვიყავი კი ემპიათი, იცი და გზაში დავეჯახებ რაც. შენ დაეჯახე რაღაც ავარია რო წითელ იყო. მანქანას, რა. დამიტორმოზა ძმა. უკანა მხარეში ჩვენ ახლა როგორც გეტყვია, წინ კაბრიოლეტით მივყვებით და წინ ძალიან უსაფრთხო და ძალიან კარგად გამოიყურება ყველაფერი. მაგრამ სულ 2 წუთით მოგვიწია უკანა მხარეს ამ კოლონაში ყოფნა და ხდება სრული საგიჟე. ძალიან საგიჟეთი იყო. ყველა წინ ყოფნა უნდა და ეს გადასწრება, გადმოსწრება და აი იქნება თუ უკანას ნელა ივლით რა, ჩვენ კი ვჩქარობდით და რაღაცა, მაგრამ მოკლედ საპატიო წრეზე დრიხტები იქნება, ბიჭები გთავაზობენ რაღაცებს, ემების პერფორმანსი და ბევრი განსხვავებული ემია და განსხვავებული ფერია. ნახოთ. გადავალოთ თვალი ახლა. მერე ორ წლის პონტი ვერ გავადა. არ კეთდება. ყველა თავისას არ აკეთებდა. Cash, cash, cash. Get money, get money. It's bam, bam, bam. Ay, Bam, bam, she wanna flick for the gram. But esa puta saben who I am, so she wanna check this bitch on cam. Like, hold up, she wanna swallow this pull up. Soon as I bust, I'ma roll up. Phone lines are better, I pull up. Papi te paga los biles, nada más que quiero ese culo. Prefiere el sexo conmigo que yo te lo meto bien duro. I bought a Benz straight from the trap. I don't like paying no taxes. I don't need friends, solo una mami. Papi te enseño what racks is. Me and my bitch, we got a bitch, yeah we treat her like a pet. She keep it G, she keep it tranqui, but she be down with the set. Ay, me and my bitch, we got a bitch, yeah we treat her like a pet. Ay, EBK if you all in the way, you in the field with a Business, vet. business. Bam, bam, she wanna flick for the gram. But esa puta saben who I am, so she wanna check this bitch on cam. Like, hold up, she wanna swallow this pull up. Soon as I bust, I'ma roll up. Phone lines are better, I pull up. Ay, Bam, bam, she wanna flick for the gram. But esa puta saben who I am, so she wanna check this bitch on cam. Like, hold up, she wanna swallow this pull up. Soon as I bust, I'ma roll up. Phone lines are better, I pull up. Vestido Mbappé, rich como Mbappé, I can never let an op stop me. In the backseat, I'm with your bitch, sí me encanta ese topic. Windows black, that's a fact, she don't even mind getting sloppy. Shooter outside holding the mat, si le digo dispara y like copy. Ábrame la ventana para ventilar este humo. Fuck you, Mr. Officer. So you trap stars, you know. Fumo, bebo, vendo. ¿Qué le digo? Pa'l carajo ese sendo. Bam, bam, she wanna flick for the gram. Todas esas putas saben who I am, so she wanna check this beat on cam. Like, hold up, she wanna swallow this pull up. Soon as I bust, I'ma roll up. Phone lines are better, I pull up. Yeah. Dame la plata, plata. Cash, cash, cash. Get money, get money. Bang that, drop that, hit that, back that, kick that, sit that, flip that. Bang that, drop that, hit that, back that, kick that, sit that, flip that. Bang that, drop that, hit that, back that, kick that, sit that, flip that. Bang that, drop that, hit that, back that, kick that, sit that, flip that. ონგუარ კადრებს ნახავდით, არ ვიცი შიგნიდან როგორ ჩანდა, მაგრამ გარედან ძალიან ლამაზი კადრები გამოვიდა, რატომ ჩაგვიგდო, კიდე ბიჭები ვიარ სათვალით იღებდნენ და მე უფრო სწორედ მეტა სათვალით იღებდნენ და მათაც ჩაგვიგდეს და გარედან ძალიან ლამაზი იყო და შიგნიდან არ ვიცი როგორი იყო. ალექს, შენ უნდა ხედავდე როგორი იყო. ძალიან დავიღალეთ, შემოვედით, ცოტას გრილდებით. გავალთ ეხლა რაღაც გავლებს გადავიღებთ და ბიჭო რაღაც კითხვები დავსვათ, მგონი რომ მოსაწყენი არ იყოს ჩვენი ვიდეო. ამ კადრების მერე არ მგონია რომ მოსაწყენი იყოს, მაგრამ რაღაცით გავამრავალფეროვნოთ. მერსდეშნიკები ვიპოვოთ წამო. ზოგადად ვიცით რომ BMW-ებს ყველა ემძურება ჩეკი ანთებს, ზეთი გასდის და ზეთს იკლებს. ეხლა გავუყვეთ, აი VIP პარკინგი ივსება და ვინც მანქანაში დაგხვდება, ნახოთ ჩეკი რამდენს უნთებს, თან ყველა ემია და ყველა გაზაობს რა. აქ ისეთი შემოპარული ტიპი არავინ არაა. სახლში რო უდგა და 10 წლის მერე რო გააცოცხლა. წამო დავუყვეთ. საიდან დავიწყოთ? წამო გიოსთან მივიდეთ. დაქოქე, დაქოქე. დაქოქე, მანქანა დაქოქე. არაფერი არ უნთებს. ბენზინი უნთებს მარტო. 3 საათია დახო. ზეთი გიდევს მანქანაში? არა. ეგ არის. არც გაზდის, ეჭვი არ მეპარება რომ ზეთი არ გააუვა. აი ტანდი ემია ერთი. იქნებ რაღაცა. არ არის. აი აქ ასუაკლია. მაგას გაჩავაბა. VPS-ით იწყება ნაღდი ემი. ისე ძალიან ლამაზია. ულამაზესია. წამო ანის მანქანა, გიოს მანქანაში ვნახოთ. ბიჭო, არ შემარცხნო, ჩეკი ხო არ გინთებს? არა. მოდი, მოდი. გააჩერე წამი. გააჩერე, ჩაუწიე. ასიდა. არა, ჩეკი არც ამაში არ ანთებს. ზეთი გიდევს მანქანაში? დასამატებლად არ გიდევს? დარწმუნებული ხარ? არ იკლებს, 6 ცილინდრიანი. ვერ ვებთან მივიდეთ, მაგიტო რომ ნახოთ. ქოროს მანქანა. არა, მარტო კარებია ღია, ჩეკი არ ათებს. აიმე! აი, რამდენადაც ძალიან მაგარია, იმდენად დიდი ნაკლი აქვს. თუ ჩემნაირი თანმორჩილი ბიჭი არა ხარ, არ ვიცი მე ქორო როგორ ჯდება და როგორ გადმოდის ამ მანქანიდან. დაუწიე ერთი წამი. ეს ხო ნამდვილი ემია, ჩემო ძმაო. ჩეკი გინთებს? ჩეკი არ ანთებს. არ ბიჭო, ამოწმებს პროსტა, სტერეოტიპს ვამსხვრევ. ზეთი გიდევს მანქანაში. რაზეც სასხავ? გიდევს. ოღონდ არ დაამატ. სანდე ალექს ნახე ძმაო. დაჟე ხო ჩუმად კითხე რა ზეთიასო. ხედავ? აბა ბიჭო რაღაცა მაიკებს რო ჩაისმენენ ზედ რო რაღაცეები აწერია ჯერ. ზეთის 100% ჯერ. ეგ არის. პროსტო რო ბაგაჟი. ხო, უნდა იყოს. საჭიროა რა. რავი რაში დაგჭირდეს, იქნებ დაადუღო რამე და. წავი, აქეთ 6 ცილინდრიანებია. ეხა ამ მანქანას ეჭვი არ მეპარება რომ ჩეკი არ უნთებს. ეჭვი რა? ეჭვი. შეიძლება უნთებდეს? შეიძლება BMW-ა მაინც მაგრამ. ბიჭო, რა, აი რას დავიარე არც ერთს არ უნთებს. ვისია ხო არ იცი? ვიპოვოთ მძღოლი. თქვენ ხართ ამ მანქანით, ერთ წამი რო დაგვიქოთოთ რა. მოდი. არაფერი. საერთოდ არაფერი. უბრალოდ გარბენი საწერია, ამის გადართვებიც არ ვიცი, დაჟე იმდენად ახალია, რომ მე ვერ კვევი ესეთ თლათ ახალ მანქანებში. ეგა, ანუ არც ერთ ჩეკი არ უნთებს. ზეთი არც ერთს არ გარს ეჭვი არ მეპარება, იმიტომ რომ ყველა ავტომოყვარულია. და ზეთი უდევ ნუროს მარტო ისიც ნავსიაკისლში გდიაო რა. რავი, სტერეოტიპი იმ ირღვევა ამით. რაფასიანი მანქანების გასაღებები მომიგროვდა და ისა სად მაქვს? ესეც შემდგა. წავედით ეხლა, ვინმე ვნახოთ, იქნება ვინმეს მაინც უნთე ეხლა ნახე, ხო გვეგონა რომ ბევრს უნთებ და ეხლა იქნება ვინმეს მაინც უნთებს ის ვიპოვოთ. გამარჯობათ, ერთი წამი პრიბორს რო შეგვახედო რა. არც აქ მარტო მოცურება, აქ გათიშული რა, მაგას შავრთავ. ეგ პროსტა ორივე დე მოუდი ალბათ რომ იზანოს ან რა. ზეთი გიდევს მანქანაში? ზეთი გიდევს მანქანაში? ზეთი არა. არა? არ იკლებს? ზეც იკლებდეს მანქანა გარაჟში. არა, მე ეჭვი არ მეპარებოდა რომ ჩეკი არ აგინთებდა მანქანაში და მაინც ვნახე. ხო. ბიჭო, ვიათი. ამას ხო მაინც აუნთებს. ეს ვისია? გამოხსნი რა. ოი საოცრება. არ ანთებს. იმენა არ ანთებს, რაო. და შემდეგი კითხვა. ზეც რამდენს იმატებს? 5000-ზე პირობითად. პირველად ეს მანქანა გუშინ ვნახე ღამე. აა, всё. ზეთი არ დევს საბარგულში? არა მგონია. ავხადოთ აბა. თუ რამე ისეთი დევს დავქათოთ. BMW-შნიკურად შუქის არა. იმენა კრიმპოლი ვარ, არა. ემიზეც არ იკრებს, ბრა. კარგი სტერეოტიპს ვარღვევთ რა. რაც ჩამოვიარე, არც ერთ BMW-ს ჩეკი არ უნთებს. ჩეკი ხო იცი რისთვის ანთებს? ან კატალიზატორი გვაქვს ამოღებული და არ გვაქვს ფრაშუკა ჩაწერილი. ხო. ან სვეჩი არ გვაქვს ჩაწერილი. ჩაადგინა. აი, ამით ვინა? მაგას ველოდებით. ჩეკი უნთებს? არა? ბიჭო, რა გავაკეთე? აი წინასწარ მიხვედი და თემას ხო არ იყო, არა? ფაქტია, რომ არც ერთს არ უნთებს. აი ამეებს შეიძლება უნთებდეს. თუ აქვს საერთოდ ნიშანი რა, ანუ ეგ სტერეოტიპი წყალს იკლებს, მათ წყალს ადუღებს და რაღაცა ეგ დაირღვა. რა, ალბათ E46 უკვე ის სუბუქად რა ხონდა ეგ პრობლემებს, რა ახლებში რა. ხო, პომპის პრობლემა რაც ხონდა, ეგ პრობლემა მოგვარდა B სერიის ძრავებში და S სერიაში ხო სულ მოგვარებული იყო. B სერიის ძრავებში კაი ხანია მოგვარდა. ამიტომ ცილის წამებას დავანებოთ თავი. 4 დღეა რა ჩამოვიყვანეთ, ანუ ტიპი პრეზიდენტი და რა ამერიკელი პატრონი გავაცნო. ეს პროგრამულად სტოკია. ხო, ტორმოზები აქვს, სუხოი ამორტიზატორი აქვს. ტრეკისთვისაა ძალიან კარგი. მაგარ დროებში აქვს ტრეკებზე, ტრეკზე ნაცია. ვარდანიანის მოკლედ ორი ადამიანი ვიპოვეთ კიდე. აქ ორივე არის Mercedes-ის ფანი და ანუ ორი ადამიანის ფანია. მე არ ვარ. ემას ოთხიდან იხარ და ბიჭო, რავი, ცხოვრებაში ყველას რაღაცა პრობლემა აქვს, არა უშავს ეგ იყოს ამის. ძრავი ვაპატიო? და ძრავი. ბიჭო, მე Mercedes-ის მაიკით მოვედი, რაღაცა მინუსი ხო უნდა მქონდეს, არა? არაფერი მინუსი არა, მაგრამ სამი BMW მქონს სახლში. ხო. Daily car. აა, daily car-ი? უნდა მეკითხა Mercedes-ში ძრავი რამდენში დევს თქო და Mercedes-ი აღარ ერჩი. დარჩა კომპაქტი, რასაც მოყვა იმაში დარჩა. ბიჭო, დრიფტი როდის უნდა მასწავლო? აი ყოველ კვირა გეუბნები მოდი თქო და არ მოდი. რა აი ესე ისწავლება დრიფტი, შედი ისწავლე გამოდი. მასე არ მინდა სწავლა. ეგ არის, ეგ მასე წეგან ძვირიან მანქანებში ვიარე. ორი ვარჯიში მავარჯიშე და შემდეგ ეტაპზე გამოვალ. გავაი, არ გინდა, ამისადაც მოუგებ, არა გავარჯიშებ. კაი. ოიცა რა გავარჯიშე? ეს 10 ლიტრი რო გატარებს, ერთი წელია ის. წავიდეს გავარჯიშოს, ჩემი თქვენ ხო არ უფერა. იმაზე ხელი მაქვს ჩაქნეული ბიჭო. იმას ჩვენ დაგიმატებთ, რა და ივარჯიშე. იმაზე ხელი მაქვს ჩაქნეული და მაშინ მოდი გაერიე აქ აღარ უჭრე მე ვკირდები ხო, მე რა გავარჯიშე თქო და ყოველ შაბათს აი ხა ჩამოვალ ხამფეხი მოიხა. იცი რა მაგარი იქნება? შენ ეხა ვარჯიში რო დაიწყო, ვლოგებიც მიაყორო. ეგ მინდა ხო და. ფანბეისი გაქვს და პირველი დაარტყა Kings. სვეჩი ძალიან ხო და იდეის დონეზე მაქვს რა და. იდეა მოდი და იმას. ბენზინი გააქვს ეხა. ბენზინი აღარ მაქვს. სპირტი გააქვს. სპირტი არ ჭირდება. სპირტი იქნება ჩემი ზეთი და საბურავები. სპირტი არ ჭირდება. ჩვენ რა გინდა რა? მანქანა. მანქანა და მასწავლებელი. მანქანა. კაი, მასწავლებელი მე ვიქნები და მანქანას გიორგა მოგწევთ. მოიგე გიორგა ყოდვა ზევკად. აუ, უწერ რა. ბიჭო, გიორგთან გადადით და ყველა ვიდეოზე კომენტარი დაწერეთ, მოიგე, ბუბუ მოიგოს გიორგი კოდუას მანქანა. მაგ მანქანით გინდა გასწავლო? არ უკეთესით მასწავლე. მიდი რა, მოაგებინე. გადაობის გარეშე ყოველ შაბათ-კვირას გეუბნები ჩამოდი. კაი, იქით შაბათ-კვირა ვიცი რომ არ ცალია. შემდეგ იქით იმის იქით შაბათ-კვირას მოვდივარ. ვიკენდზე. კაი. Welcome. Lilo Arena on the board. მანქანა იქვე. ბიჭო, მოიცა რა მანქანა მინდა. 8 მანქანა გყავს. ერთი $5000 გადადე, გამზადებულ მანქანას გაყიდინებთ და ჩამოვიყვანო და ისე მანქანით. მე გაძლევ გარანტიას, რომ ერთ კვირაში ისე ივრი, რომ კიკს დაარტყავ. ტოპ 8-ში იბრძოლებ 16-ში. არა? ტოპ 8-ში. 16-ში. 16-ში. 8-ში და თავი და მიათვალა და ვერა. რა გადათვალა 8-ში მე ვარ. ეგა. 8-ში არ თვლი ხოლმე ჩემ თავს უფრო წინ თვლი ხოლმე. არა, ხო და 8-ში ხო შედიხარ. ეგა. ბაიოი კომანდა დადის ახლა რო გადავთვალე მართლა როა კაცი ისეთი რა. აქ მოდი ძმაო და გარანტიას მოწე რომ მოიგებ. ეგა. შემდეგი როდის არის? თუ გინდა ეხა სანამ მეორე ეტაპი დაიწყება, გადავიდეთ, გადმოვიდეთ და მოიგებ. აქ მოდივართ ყველანი, ძალიან მაგარი პროექტია. დაჟე გუშინ იქიდან თვალს გადევნებდით, რო იცოდე. აქ ვიყავი მე, ყუსყუნას ბოქსში ვიყავი და პროსტა არ გამოვერიე, ვიცოდი რომ მოვიგებდი და მერე ნეპოტიზმი და რაღაცები არ დაეწყო. ხო, არ მოვედი რა. იმათ რა აკნებ მანქანით რომ მოვიყვანე. ვიც მოიგო დამსახურებლად მოიგო, ისა უყურე. არ ვიცი ვინ მოიგე, ეს აი კიდე ერთი Mercedes-ის გულშემატკივარი. ავედი მე შია, წავედი. საჭმელად მიდი ადამიანი. Yo, it's that. Mushkelala, let's go. Yeah, I just fly back bobs, nightcap. She like the chat, feel like I might clap. I don't wanna leave now when I vibe slap. Tryna get a nice view when I lie back. IMAX, G, tryna get a nice view when I lie back. IMAX, I like when a nice one bite back. Nice view in the rhythm when I set pace. Get wave, take that for the escape. მოკლედ მიმდინარეობს ჯიმხანა და დადუღება. 18 მონაწილე იყო, მერე 16-ზე ჩამოვიდა, როგორც ხდება ხოლმე, ტოპ 16-ია ეხლა. ტოპ 16-დან მერე ტოპ 8, ოღონდ რთულდება რა ყველა ეტაპზე დავალებები. მერე გარაჟი ემატება, მერე ეს BMW-ში გოგონას ხეროს რო ყავ გოგომას თი გოგო უდგათ და არ ვიცი დროშა უნდა წაართვან თუ რა უნდა გაუკეთონ დროში დგას და მოკლედ რთულდება დავალებები, მონაწილეებიც აკლდება. ხო, VIP პარკინგზე წინა წელთან შედარებით ცოტა მანქანა დგას და ბევრი კარგი მანქანა აკლია, არ ვიცი რატო. ხო, ჩვენ მაიკა გამოვიცვალეთ, ცოტა ის კი არის მანქანაში ცოტა აურზაური იყო და დაისვისა, მაგრამ არა უშავს. იმას ემჯობინება სულ რომ ბინძური იყოს. ბევრ ვერაფერს ვერ ვიღებთ, ანუ ბევრ ისეთ რაღაც ვერ ვიღებთ, რომ ძალიან ხშირია. ალექს მოერიდე მოაგორებენ. ძალიან ბევრი გარბენი ფუჭდება, იმიტომ რომ ანუ დაახლოებით რომ მიხვდეთ, პატარა ადგილზე გიწევს მოძრაობა და იმ კინგზე უფრო სუსტია რა, მონაწილეებიც უფრო ახალბედები არიან კინგთან შედარებით. ნუ დრიფტის სერიებზე არაფერს არ ვამბობ, ის სხვა ლეველია. მერე კინგი მოდის და მერე უკვე ეს მოდის რა და მონაწილეებიც გამოცდილებას ეხლა იღებენ და მანქანებიც ისეთია რა, ძალიან მომზადებული არ არის, არც ძრავები, არც გიდროები კი დგას, მაგრამ ომო რაღაც რო ქვია, ომო ლეგირებული ხო რა არ არის. თითქმის არც ერთი დეტალი, ერთ-ორ მანქანაზე თუ არ ჩავთვლით, შევათვალიერეთ ჩვენ. ხო და ცოტა სუსტი შეჯიბრია, ესე რომ ვთქვათ. თუმცა მონაწილეები ბევრ სკილებს შეიძენენ, დაწინაურდებიან და ხედავ რომ ბევრს GDS-ის ესა King of Drift-ის სტიკერი უკვრია და იქით გადავლენ მერე რა. ჩვენც გვინდა რომ ესეთი რამე ვიაროთ. აა ბიჭები შემპირდნენ და ვნახოთ რა იქნება. რამე უნდა იყოს რა. და ნახევარფინალი და ფინალი შედარებით საინტერესო იქნება და ეგენი გადავიღოთ. თან გართულებული. ხო. ჩემი საჩეუდგა დავიცი და აი ძმობას გინდა აი ამ ბარს რო შეხედო, რა ვიცი, აი მანქანას ტიპი ყიდულობს იმის გამო, რომ მანქანაზე არ იფიქროს და კომფორტულად იაროს და არა დედისწყლელი მანქანა იყიდოს. ხო, მაგრამ ღირს ეგ. ანუ ეგ მე რომ მაგაზე უნდა შევჯერდეთ რა. ბიჭო, ეხა მე მაგას გეუნებოდი, ყურე, მე რო 60 ვიხდი რაღაცაში, ჩემთვის უნდა იყოს გასხმა უნდა იყოს მანქანა, აი უდედისწყლელესი უნდა იყოს რა. იყო ისა, ტელეფონის სატენი. ადამიანები ხო შეიძლება. და მე ისე გააჩერე რომ ტრაკი კარგად გამოჩნდეს. ვასწავლე ბიჭო, იმდენი ვატარებ მე. მიკროფონი აქ მაქვს ბიჭო. რა მსჯელობა კი იქისმის მაინც. არა, მაგარი კომფორტულია მაგრამ. არა, უკანავია დაწეული. სამი მირჩევნია 15000 ჯერ რა. აქ ვაფშე სხვა ჩემპიონატი გვაქვს ძმაო. ვიცი ხო. გოგოებში ბოი მიდის. რა შვიდობაა. არიქს ვეძებდი ეხა და გამოსვლას ვაპირებდი, მაგრამ ეს არის ადამიანი, ბიჭო. ხო არ ხატაობ იმენ. ბიჭო, სხვადასხვა კლასია. ზუსტად მან თუ არ. სულ სხვადასხვა. ბიჭო, ნახე, ერთ როცა მასეთი მანქანას ხო, მეორე ესეთი გინდა. და ეს არის დამატებითი მანქანა. ეს არის არ არის ის მანქანა, რომლითაც შენ იმას იზავ რა. ვერ იფლექსავებ, ვერ ითემავებ, ხო? აქ, ხო, აქ. ქვები არ შეიძლება. აქ, ხო, ეგ, აქ. M3 იდგა აქ. ბიჭო, მაგას ჩვენ ვაყენებთ, რომ ლამაზია კარბონი, თორე ქარხნულს მანდ უდგას. კაი, იქ M-ის შეკრებაზე რომ რადიატორი გასკდა? ცენტრის მანქანები რომ მოიყვანეს აქ, ხო გახსოვს? ხო. ეგ არ ვიცი ცენტრის მანქანას ედგა თუ არა, მაგრამ CS-ი თუ იდგა, ნახე, CS და CS-ს და იმებს არ უდგა რა. შიგნით ასეთ კაცს კი უდგა, ხედავ? რა ამას არ უდგა თორე მანქანას უდგას თუ შეხედი აქეთ ამ ხარეს. აი იქ სეტკა გიდგა ბიჭო იქ. რადიატორი. იპოვე რო დგმია თურმე. აი ხედავ. დარტყმული მანქანა არ ჩია ბიჭო და რაღაცები არ უდგავ. გრილი მაქვს და? ამას ხო ეკეტება იღება? არა, ეგ ბეიზ მოდელებს ეკეტება, ემებს არ ეკეტება. ვიოსას ეკეტება, ძმაო, ის ჯავახა გამოდის ეხლა ველოდებით, ვინც არ იცით, ჯავახა არის ჩვენ არხზეც იყო ხეროს ძრავს ვინც უწყობდა. აი 2 საათში რო ძრავი დაშალა და კლაპნები რო შეცვალა და რაღაცა რა. თვითონაც დრიფტავს და ამ წითელი ზეთი გამოდის ჯავახა და გულშემატკივრობთ ჯავახას. წამო დასტარტა, ამის მერე დასტარტავს და თან გადავიღოთ, კაი ვიდეო იქნება. ოპა, კაია. მოკლედ დღევანდელი დღე ესე დამთავრდა, ველოდებით ვისი BMW გახდა ყველაზე ლამაზი, დაჯილდოვება, ასევე ველოდებით დრიფტის გამარჯვებულს, ჩვენ არ მივიღეთ მონაწილეობა. იქით არ გვეცალა. ყვითელი ფურცლები არის ჩაყრილი. ხო და ეხა რა სიტუაციაა? ვლინდება ყველაზე ლამაზი ის BMW. მერე დრიფტის გამარჯვებულის გამოცხადება იქნება. ხო, ჩვენ კი რა უნდა გითხრათ, რო არა ჩვენი სპონსორი გეზ მოტორსი, ამდენ ბოლს ვერ შემოგთავაზებდით. ასევე თუ ეს ვიდეო არ მოგეწონებათ, გითხარით, იმიტომ რომ სატესტო რეჟიმში ვიღებთ ამ ვიდეოს. ნუ ახალი აღჭურვილობით ვიღებთ და სატესტო რეჟიმში ვართ რა და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ძალიან კაი უნდა გამოვიდეს როგორც ტელევიზორში, ასევე ტელეფონში და რა ვიცი, დაწერეთ კომენტარებში, ჯობია თუ არა ხარისხის წინა ვიდეოებს ან თუ არ ჯობია ეგეც გითხარით ან რა აკლია. ხო, არხი გამოიწერეთ. თორე აი ქიმავთ. დაკათე.